ახლა აღარ მახსოვს კარგად. რომელ კლასში ვიყავი? მეოთხესა თუ მეხუთეში? გუმბაძე, ადაქი და მიპასუხე. რა არის სამშობლო? ამაყენა ქართულის მასწავლებელმა. სამშობლო? სამშობლო ის ადგილია, სადაც დავიბადე და კიდევ ჩამეკითხა მასწავლებელი. ძალიან დიდხანს ვიფიქრე. ფიქრობ, სამშობლო დავით აღმაშენებელის გალობანი სინანულისანი არის. დემეტრე მეფის შენ ხარ ვენახია. პაატა სააკაძეა ქეთევანის დაშანთული მკედი. თამარის გვირგვინი და ვეფხის ყაუსანია. იქნებ ვაზია სამშობლო? აბა დააკვირდი, თუ დაბლარია დაჩოქილმა უნდა დაკრიფო, თუ მაღლარი ცაში ხელაპყრობილმა, ორივე საოცრად ჰგავს ლოცვას. ლოცვა კი ისე არაფერს არ უხდება, როგორც სამშობლოს. კიდევ რა არის სამშობლო? თვითმფრინავიდან რომ განმოხედავ, კავკასიონის უზარმაზარ თეთრ ფაფარს რომ დაინახავ და ყელში ბურთი რომ გაგეჩხერება, ეს არის სამშობლო. კიდევ? კიდევ ძაღლი, კატა, ხბო, წიწილა, ურემი, ნაჯახი, მიწა ხელში რომ აიღებ და ძირდაყრა რომ გენანება. ის მიწა თბილისის პატარაობანი დილიდან საღამომდე ქუჩის ბოლოში რო ვერ ჩახვარ. იმდენი მეგობარი შეხვდება, მოგიკითხავს და მოგიალებს. კიდევ რა? სოფელი, სადაც ცოლს ვერ შეითავ, რადგან ყველა გაბო შენი დობილია და საპატარძლო შესარჩევად იძლევა. თხარ რომ სხვა სოფელში წახვიდე. მეგობარ, გაჩერდით ერთი წუთით. მიპასუხეთ, რა არის სამშობლო? ვაჩერებ ქუჩაში გამოს. მე მეკითხებით? მეუბნება განსუფლებული გამო. დიახ, თქვენ იქნებ არ იცით. როგორ არ ვიცი, მაგრამ ასე უცებ დაუფიქრებლად ქუჩაში? დიახ, ასე უცბად დაუფიქრებლად ქუჩაში. ასე უცბად დაუფიქრებლად ქუჩაში სამშობლოსთვის სიკვდილი შეიძლება, მაგრამ იმის თქმა თუ რა არის სამშობლო, არ შეიძლება ბატონო. სამშობლო ყველაფერი ისა, ურავლისა და სიცოცხლე არ შეგიძლია. სამშობლოს არ ვის დავართმევ, ნურც ნურვინ შეგვაცილება, თორემ ისე დღეს დავაყრი, დასაც კი გაეცინი. სამშობლო დედის ძუძუია, არ შეიჩნები სხვაზე და ორივე ტკბილია ძმობილო, მირჩევ ორსავ თვალზე და როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და. ირიშაშებს დილა მოვა კრიალა, ტოროცა შეასკდება იარად, მიწიანად, ჩირგვიანად, ციანად, საქართველო ყვავის ყველაფრიანად. ნაკუც, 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 ნაკუც კი არა, საქართველოს გაუმარჯოს ყველაფერი. კიდევ უფრო იღოროძინე საქართველო, კიდევ უფრო ბევრი შვილი გამოზარდე სასახელო, კიდევ ერთი რუსთაველი, კიდევ ერთხელ ამღერო, შენც იხარო, ჩვენც გვახარო, გამხნევდე და გაგვამხნევო. გააკეთებ, გევალება. საქართველო! შეგიძლია! საქართველო! გამიმარჯოს! საქართველო! გამიკეთებდა.